მაგარია, მშობლებმა ახალი კომპიუტერი გიყიდეს? აბა, ძალიან ძლიერია. ახლა უკვე შეგვიძლია მაინკრაფტი უმაღლეს გრაფიკაზე ვითამაშოთ. ასწორებს დავაი სწრაფად მოვცხოთ. კაი, ერთი წამით. მშობლები მიგზალავენ თამაშს, ისინი კი ერთ საათში მოვლენ. თუ გაიგებენ, ძალიან ცუდი იქნება. გასაგებია. მიდი, შენ ჩართი, მე კი მანამდე შევჭამ. ოკეი. ალო. გამარჯობა შვილო, მაინტერესებს მოხვედი თუ არა ეს რა არის? მაინკრაფტის ხმებია? რა გითხარით მე და მამა რომ არ უნდა ითამაშო არანაირი თამაშები? ნუ დარდობ დედიკო, უბრალოდ წევარ და კამერის წინ ჩემ ნასვას ვაკაჩავებ. რა შვები? აბა რა გავაკეთო, მთელი დღეა დგას. ახალგაზრდა მოვალ და დაისჯები. ხო, აბა რა, მეზობელი თავისი ჭოკლიტით გელოდება, არ დააგვიანო. ესეც ასე ტელეფონს მამას შენს ვაძლევ. კაი. ალო, ლუკა, დედამ თქვა რომ ცუდად ესაუბრებოდი. მა, ეგ იმიტომ რომ შენი ცოლი ჰიპერგალაქტიკური ძუკნაა. რა სიტყვებია წვინტლო, ასე გასწავლე საუბარი? რა თქმა უნდა, არა, პიდარას არაფერი წესერი სწავლება არ შეუძლია. დაგენძრა, ახლავე სახლში მოვდივართ წვინტლო. მოდით, ოღონდ ფრთხილად შიზისგან არ ჩაისვაროთ. ვინ მემდარე გა? არა. No.